მოდი დავანბოქსინგოთ ჩემი ახალი იმის გზოვის ნივთები, მოკლედ. ხმაზე რაღაც ვჭირს, მაგრამ არ შეიმჩნიოთ. თან ეს შავკები შევიჭერ და წამოვიკავებ ამაზე. კაი, აბა გავხსნათ. ნუ ეხლა როგორც ვხვდი, ესენი არის ხელსათმენები, ძალიან ბევრი იყენებს იქ ამას, რომ არ შეერჭოთ და ძალიან მეშინია, იმიტომ რომ დღეს შემერჭო, მაგრამ არ მეტკინა. ჩიფსის ჭამის დროსაც გამომართება. ეს არის დიდი, ანუ აქ ბევრი ნივთები იდება. ესე ეს უნდა გამოდრო და აი გაიხსნა. და არის აი ეს რომელსაც ესე ვგებთ მოვაძევებ და აი აქ ხდება ესეთი რაღაც და ანუ დღეს მქონდა ეს ესე და მანახე ეს როგორც უნდა გამიკეთებინა. შემოგვაქვს ახალი დიზაინები და ჩანთები, ხო და ნუ ძალიან ბევრი მაქვს ეგეთი. ასევე ჩამოდის 36 ზომიანი, 38 ზომიანი და 30 ზომიანი. 30 ზომიანები ეს 18-იანია. აი 50, 40. 40 ზომიანები არის ყველაზე დიდები, 38-იანი ნახევრად და 36 ცოტა პატარა კი არა, ყველაზე გრძელი არის. არა, 50 38-ზე არა. მარტო ეს არის, მაგრამ ეხლა გინდა განახოთ როგორ კეთდება ეს ხო. მოკლედ, ვიღებთ ამას, ამაში თუ გვინდა ჩადება, აქ არის დიდი და პატარა მხარე. ხო და პატარა მხარე გვჭირდება. ავიღოთ ახლა 36-იანი, ან 38-იანი, ან 40-იანი, არა აქვს. მნიშვნელობა, მე 40-იანს მოვსინჯო, იმიტომ რომ 40-იანი არ მიცდია ვაფშე, 40-იანი ვაფშე არ გამიკეთებია. პატარას აი ეს რო აქ ესე ვპატერთ. და ესე. ხო და შემდეგ აი ამას ჩავდებთ. მკლავსი და ჩემი. შემდეგს განახებთ ხალხო. შემდეგ ვიდეოში, ანუ დიდი როგორ უნდა გავაკეთო. ხო და ეხლა ხალხო.